11 წელი გავიდა და იმ ტრაგედიას რაც მოხდა 11 წლის შემდეგ კიდევ ერთი ტრაგედია ემატება და ეს არის ის რომ 11 წლის მერე ჩვენ კიდევ ვერ დავძლიეთ ოკუპაცია. ამდენად ჩემი მთავარი დღევანდელი მოვალეობა არის მომავალზე ფიქრი. რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ერთის მხრივ ეს არასოდეს განმეორდეს, რომ ამ ქვეყანამ კიდევ არ განიცადოს ის ძალიან ძიმე ხვედრი, რაც ნიშნავს ომს და დაღუპულებს, დაკარგულ ტერიტორიებს, და მეორეს მხრივ რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს ოკუპაცია არ დარჩეს როგორც გაყინული საკითხი. იმიტომ რომ გაყინული საკითხები აუტანელია. სტაბილურობა ვერ იქნება, სანამ იქნება გაყინული ეს ოკუპირებული ტერიტორიები. ამდენად ამაზე უნდა ვიფიქროთ, წინ უნდა ვიფიქროთ, ეს არის ჩემი და არა მხოლოდ ჩემი, მაგრამ პირველ რიგში ჩემი ვალი, რომ ჩვენ პარტნიორებთან ერთად ვიფიქროთ და გამოვიყენოთ ყველა საშუალება, რაც შეიძლება არსებობდეს იმისთვის, რომ დავძლიოთ ოკუპაცია და ქვეყანა გაერთიანდეს და წავიდეს თავის გზაზე, რომელიც არის ძალიან ნათელი და რომელიც წინ არაფერი არ უნდა იდგეს. ერთმა დასვით თუ შეიძლება რომ აი უმრავლესობის წევრებსაც ჰქონდათ ასეთი პოზიცია, გუში გაკეთდა განცხადებები, რომ სწორედ წინ ახალისუფლების სააკაშვილის ბრალია ეს ყველაფერი, არის თუ არა ეს რუსული ნარატივი და რასთან მოხსადენას რუსული ნარატივი არის თუ არა ის რომ ერთი წუთი თუ ყველანი ერთად ლაპარაკობთ, ვერ გიპასუხებთ. ვერ გიპასუხებთ თუ თქვენ ჩემს მაგივრად ილაპარაკებთ. გავიგე თქვენი კითხვა. მე ჩემი აზრი ამ საკითხზე ვთქვი. სანამ გავხდებოდი პრეზიდენტი, მე დღეს როგორც პრეზიდენტი ჩემი საქმე არ არის რომ პოლიტიკური შეფასებები გავაკეთო თუნდაც წინა ხელისუფლებაზე. მე შემიძლია ვილაპარაკო იმაზე, რაც მე არ უნდა გავაკეთო, მაცალით რომ დავამთავრო მივალ. მაგრამ თუ ძალიან დაგვაინტერესა ჩვენ, არც ჰაგაში და არც არსად, ეს საკითხი არის ჩვენი შიდა საკითხი, რომელზედაც ალბათ მოვადრო და შეიქმნება შიდა კომისია, ისტორიკოსები დაჯდებიან და საზოგადოება იმჯელებს. მაგრამ ის, რაც გუშინ ვთქვი ამ საკითხზე, არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ომი თუ გახდა ჩვენი კიდევ ერთი დაყოფის, გახლეჩის საკითხი, მაშინ ამითი ჩვენ ხელს უწყობთ ყველა საქართველოს მტრებს, ვინც დღეს პროვოკაციაზე მიდი, პროვოკაციულ კითხვებზე, პროვოკაციულ ქმედებებზე, ის ქმნის ხვალინდელ ამ ქვეყნისთვის საფრთხეს გარე მტრებთან ერთად. ამიტომ ამაზე თქვენ პირველ რიგში უნდა დაფიქრდეთ. ჩვენ გვჭირდება გაერთიანება და არაერთმანეთის დაპირისპირება. ესენი არიან ამისი მაგალითი, რომ ჩვენ ძლიერი ვიქნებით, როცა ვიქნებით ერთიანი. მადლობა.